რა უნდა მეთქვა, რომ მთელი წელი ისე გავიდა, რომ კი, არც ვარ კასავი დანათებს. და რა ვიცი. სანამ თქვენ მე არ მოგვბეძები და მე კიდე თქვენ ერთად ვიქნები და მტრების გულიც გასახარჯად, გაიგე შენო. რას აკეთებ? მე ჩავაგდე. შენ ჯობია ყუბდარს დაეწამო. მწარეა. მაგრამ არა უშავს. ამითი არ, მაი ყველაზე მაგრა იცი რა უნდა გავაკეთო? რა? პური უნდა მოიტეხო, ბოლო უნდა იპოვო და უნდა ჩააწვო. აი მოტეხე კაცო. აი. კარგად ბრძანდებოდი და ამ 2026 წელს კიდე ბევრჯერ შევხვდებით ერთმანეთს და რა ვიცი, რაღაცა პროექტებიცა გვაქვს. მეექვსე წელი სრულდება ჩვენი არხის. მეხუთე დაიწყო. მეხუთე დაიწყო. 2020 ხო დავიწყეთ. მერე 26 დაიწყო. მეექვსეში გადავიდა. მოკლედ, რა მნიშვნელობა აქვს? ეს წელი კიდე ერთად გავატაროთ.